Bacho da data ახალაიები ქართულ პოლიტიკაში ვარდების რევოლუციის პერიოდში გამოჩნდნენ. Ისინი პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის წევრები იყვნენ. Სწორედ დათა ახალაია სანდო პრეზიდენტმა 2004 წელს სარფის საბაჟოსა და ბათუმის სპორტის მუშაობის გაკონტროლება. Data ახალაია არაერთი ხმაურიანი ინციდენტის მონაწილე გახდა, მათ შორის იყო გლდანის ეკლესიის ეზოში განხორციელებული ოპერაცია. Უმცროსი ახალაია პრეზიდენტს ახლდა განმუხურის ცნობილი ინციდენტის დროსაც. Მაშინ ახალაია კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში მუშაობდა. Მთელი ამ წლების განმავლობაში ვარდების რევოლუციის შემდეგ შეიძლება ორჯერ და სამჯერ ყავს უნანახი, ისიც აი ესე. Ხო, და სხვა ჯგუფში. Მე საერთოდ არ მგონია, რომ ის კაცი საერთოდ ნაციონალ-მოძრაობის აქტივისტი იყო ჯერ ერთი უკვე ეს იყო ვარდების რევოლუციანი, მე აღარ ყოფილა.